15 octombrie, teatrul Johis Sartașori s-a dreptat în niște bășen, când ne-au săpt hogaremos, am săhăl tot de bit visol jucupi de Mariani sa informații o campanie zgamarteus. Dar ik deba buclet a bisada cahțereli, a rogorunda moi, ce sunt zholi, teatrul Johit Mosiarul le usinat los dana hustros. Statisticoni monete mebit sa cartoloșe, cu sa zemet izrdasole usinat loa. 15 octombrie, არის თეთრი ჯოხის საერთაშორისო დღე. Თეთრ ჯოხს თვითონ იყენებენ უსინათლოები ქუჩაში გადაადგილებისას. Და დღეს ვისოლთან ერთად ვაწყობთ საინფორმაციო კამპანიას მძღოლებისთვის, ვურიგებთ ბუკლეტებს. Როგორც მოგეხსენებათ, დღევანდელი დღე არის თეთრი ჯოხის საერთაშორისო დღე, ამ ზოგადად თეთრი ჯოხი ეს არის უსინათლო ადამიანის სიმბოლო. Ამიტომ მე ძალიან მიხარია, რომ მონაწილეობ ამ აქციაში და ჩემ სირედი წვრილი შემაქვს ამ კეთილ საქმეში.